დღეს მოგიყვებით კატერპილარის ერთ-ერთ ყველაზე მძლავრ ექსკავატორზე, კატ 320, ოღონდ ნამდვილზე. პირველ რიგში გეტყვით, რომ წელს კატერპილარს 100 წელი შეუსრულდა და დასაწყისიდანვე ეს ბრენდი ასოცირდება ხარისხთან, გამძლეობასთან, სიმძლავრესთან და რა თქმა უნდა უსაფრთხოებასთან. რაც შეეხება კონკრეტულად 320 მოდელს, ამ ექსკავატორის საექსპლუატაციო მასა არის 22 ტონა და ძალიან მრავალმხრივი გამოყენების არის, გამოიყენება როგორც გზებისა და გვირაბების მშენებლობისთვის, ასევე მიწისა და არხების გათხრისთვის, ზედაპირების მოსასწორებლად, ლანდშაფტის მოსაწყობად თუ ქვებისა და სხვა მასალების დასამუშავებლად. ექსკავატორის პარამეტრები ჯდება გაბარიტულ ტვირთში და არ საჭიროებს დაცვის პოლიციის გაცილებას, რაც დამატებითი უპირატესობაა. ახალი თაობის კატ 320 15%-ით ამცირებს საწვავის მოხმარებას, ხოლო 25%-ით შენახვა ექსპლუატაციის ხარჯებს. მართვის პანელი აღჭურვილია თანამედროვე ტექნოლოგიებით, რომლის მეშვეობითაც ოპერატორს შეუძლია წინასწარ განსაზღვროს სამუშაო არეალი, ასევე ციცხვის დახრილობა თუ თხრის ზიღრმე და ძალიან მარტივად დათვალოს დღის მანძილზე დატვირთული მასების ოდენობა. კატ 320-ზე მეტი ინფორმაციის მისაღებად დააკომენტარეთ ვიდეოს ქვეშ ან მოგვწერეთ თქვენი საკონტაქტო ტელეფონი და ჩვენ უმოკლეს ვადაში დაგიკავშირდებით და აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენთან მოქმედებს ლიზინგიც.